მაქალ ბატონო ლანა, თქვენი დაკვირვებით რასთან გვაქვს დღეს საქმე? რეალურად გაიზარდა და გახშირდა ძალადობის ფაქტები, თუ ეს არის მართლაც რაღაცა მედიისგან მეტი ყურადღების თემა, როგორ გონიათ? არა, მე მგონია, რომ ეს მაინც აი რაღაცა მოპოვებული თავისუფლების შედეგია ის, რომ ამ თემაზე ღიად ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ კარგია თუ ცუდი? რა თქმა უნდა, კარგი. მე აბსოლუტურად გეთანხმები. არა, მე მგონია, რომ ჩვენ ეს თვალთმაქცობა, აღმოსავლური თვალთმაქცობა, ასე ვიტყოდი, რაღაცნაირად გამჯდარი გვაქვს სისხლში. ნამდვილად, აი ტრადიციულად მოყვება. აი თუნდაც ეს კაცების დამოკიდებულება ქალის მიმართ ერთის მხრივ ვითომ თაყვანისცემა და მეორე მხრივ ჩვენს ანონსში. ხო, თუნდაც სადღეგრძელოა, უბრალოდ სადღეგრძელოა. სადღეგრძელოა. აი მართლა ეს გამოხატული თაყვანისცემა ქალის მიმართ და მეორეს მხრივ ქალის მართლა ელემენტარული უფლებების უგულვებელყოფა. ეს ერთად არის ჩვენ საზოგადოებაში და ეს არის აი ის მართლა მენტალური პრობლემა, რომელსაც ნუ ყველანაირად უნდა ვებრძოლოთ და ისიც რა გითხრათ, მე აღარ მეგონა, რომ კიდევ რამე გამიკვირდებოდა ამ ქვეყნად. პირველად გავიგონე დღეს ეს გაეროს მონაცემები, არ ვიცოდი, იცი, და უბრალოდ აი პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ისეთი გაოცებული ვარ და უკვე სამაგარი ახალების დამოკიდებულება. გაოცებული ვარ. თურმე რა გჭირდება კიდევ? როგორი მართლა არ ვიცი, აღმზრდელობითი, განმანათლებლური, პროპაგანდისტული, იდეოლოგიური, არ ვიცი, ყველანაირი მუშაობის ჩატარება. როგორ ქალი იყოს ამდენად შეგუებული ძალადობას, ნუ მე ახო მკვლელობაზე აღარ ვლაპარაკობ. ეს უკვე მართლა რაღაც საოცრებაა, მართალი რო გითხრა. უფრო სწორედ მე ახლა კიდევ უფრო ღრმად დავინახე აი ეს პრობლემა, რომ ეს არ არის მართლა კაცების პრობლემა, ეს კიდევ უფრო არის ქალების პრობლემა, რომ ქალებმა გაიაზრონ, აი მე არ მგონია, რომ როგორ უნდა მოხდეს ეს თქვენ როგორ შეგდოთ? ბატონო, როგორ უნდა მოხდეს ეს, როგორ გაიაზრონ ქალებმა? არ ვიცი, აი ეს უკვე არის მართლა აი ყოველდღიური მუშაობის შეხება. ანუ ამაზე უნდა ვისაუბროთ, ვილაპარაკოთ ბევრი, რა შეიძლება ღიად. დისკუსიები. მე საერთოდ სულ იმაზე ვფიქრობდი, რა უნდა გავაკეთოთ, უნდა აი ძირები გამოვამჟღავნოთ ამისი. წყარო, წყარო. აი ერთ-ერთი წყარო მართლა ის არის, ტყუილად არ თქვი, ეს თვალთმაქცობა, იცით? მართლა გვაქვს ეს რაღაცნაირად, აი არ ვიცი, მოგდგამს ეს საერთოდ. და ნამდვილად ეს მგონია აღმოსავლური თვისება. აი ბიზანტიურ ეს ერთი აღმოსავლური, იცით, რომ გარედან თითქოს ყველაფერი კარგად ჩანს და შიგნით შეიძლება ის კაცი, რომელიც ასეთ სადღერძელოს აბობს, მერე წავიდეს და გაარტყას ქალს. მართლა რაღაცა შეუთავსებელი ამბებია. მაგრამ საერთოდ აი ეს ყველაფერი, რაც დღეს ხდება, ეს მაინც არის საზოგადოების სხვა საფეხურზე ასვლის შედეგი. აი ეს რომ ყველა ამაზე ვლაპარაკობთ ღიად, აშკარად და აქტიურად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე.